დაუბრუნდით ეთერში და დაუბრუნდით სტუმრებთან ერთად. ამჯერად უნდა ვისაუბროთ, ძალიან საინტერესო საუბარი გველის წინ, უნდა ვისაუბროთ ხელოვნების სასახლის ახალი უნიკალური ექსპონატის შესახებ. 1973 წელს დაიწვა ოპერის თეატრი, ალბათ ჩვენი მაყურებლებისთვის, ვისაც არ უნახავს ეს შენობა, ნამდვილად საოცნებოა მისი ნახვა, იმიტომ რომ სოფლიო მნიშვნელობის იყო თავისი არქიტექტურით და ინტერიერით და ასევე გამორჩეული იყო ის ფარდა, რომლის ესკიზზეც უნდა ვისაუბროთ, სერგო კობულაძის მიერ შესრულებული უნიკალური სადღესასწაულო ფარდა იყო, რომელიც დაიწვა ხანძასთან ერთად. თუმცა შემორჩენილია ესკიზი და სწორედ ამ ესკიზის ნახვა იქნება შესაძლებელი ხელოვნების სასახლეში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან გიორგი კალანდია, ხელოვნების სასახლის დირექტორი და თემო გოცაძე, მხატვარი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ალბათ მაყურებელს მენია ამ ფარდის შესახებ, თუმცა ძალიან საინტერესო კიდევ ერთხელ ვიცით ლეგენდები. ეს ლეგენდები გარკვეულწილად ხელშესახები გახდება ამ ექსპონატთან ერთად, მაგრამ საინტერესოა კიდევ ერთხელ ვუამბოთ მაყურებელს ისტორია, ზოგადად თეატრის, მისი დაწვის და რა თქმა უნდა გადავიდეთ კონკრეტულად ამ ფარდის ისტორიაზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს ფარდა ლეგენდარული იყო, მე არ მინახავს. ბატონ თემოს ნანახი აქვს, ამიტომ უფრო სასურველი და უპრიანი თემა მაგვითხას, როგორი იყო და შემდეგ. ბაში შენ მოგუყვები, როგორ მოხდა ხელოვნების სასახლეში ექსპონატებს შორის და შემდეგ ბატონ თემოისა უფრო ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ოპერის ფარდის ცნობილი ესკიზი, რომელიც ავტორია თავად სერგო კობულაძე, ინახებოდა ჩვენს მუზეუმში, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ხელოვნების სასახლე არის საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი. ჩვენ ეს ოპერის თეატრიდან მივიღეთ, ქალბატონი რუსუდან დაუშვილი იყო ამ საქმის ინიციატორი და ძალიან დიდი მადლიერი ვარ. მაგრამ დიდია ჩემი მადლიერების გზნობა, მაგრამ ჩვენ გვინდოდა და გვაქვს ამბიცია და პრეტენზია, რომ სრული საარქივო მასალა იყოს ამ ლეგენდარული ფარდის შესახებ, თვითონ ფარდა რა გვაქვს და საარქივო მასალა მაინც რომ ყოფილიყო. აი სულ რამდენიმე ხნის წინ რეჟისორმა ვაჟა ზუბაშოვმა შემატყობინა, რომ მისი ასისტენტი, სერგო კობულაძის ასისტენტისა და დეიდაშვილის, ილია ტატიშვილის სახლში ინახებოდა საკმაოდ დიდი ზომის 1 მეტრამდე ფარდის ესკიზი, რომელიც იყო შესრულებული კვერცხის გულით, ისეთივე ტექნიკით, როგორც სერგო კობულაძის დროს და სავარაუდოდ ნაწილი იყო სერგო კობულაძის შესრულებული და შემდეგ ილია ტატიშვილის დამთავრებული. მე მივმართე მინისტრს ბატონ მიხეილ გიორგაძეს და რეაქცია იყო ძალიან სწრაფი, ძალიან აყისიერი და ჩვენ ძალიან სწრაფად შევიძინეთ. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინის ბატონ გიორგი ბაქრაძეს, მის მოადგილეს და ბატონ ლევან ხარატაშვილს, რომელმაც ძალიან გაგვიწიეს დახმარება. ანუ ეს პროცესი დროში არ გაწერილა, თქვენ გამოგვიწიეთ სურვილი და მალევე ახლა ვერ გეტყვით, შეიძლება ეს ქვეყნიდან გასულიყო, ასე შემდეგ. თვითონ ძვირფასი საარქივო მასალა არის და უკვე დღეს ხელოვნების სასახლეშია ჩვენი სამინისტროს დამსახურებით. ეს არ არის ერთადერთი ესკიზი, რომელიც ჩვენ გვაქვს, უკვე ხელთა გვაქვს ორი ესკიზი, ორი ესეთი სრული ესკიზი, ერთი თავად სერგო კობულაძისეული, მაგრამ ეს არის პატარა ზომის და დაახლოებით 1 მეტრამდე კობულაძისეულ ტატიშვილისეული, ასე შეიძლება ითქვას. ფიგურები საბარაუდოდ არის კობულაძის, ხოლო ფერები ტატიშვილის, მაგრამ თუ ოდესმე ვინმეს მოუნდება ამ ფარდის აღდგენა ან მისი ისტორიის სრულად, მით უმეტეს ახლა როდესაც ოპერის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ სრულ საარქივო მასალა ხელთა გვაქვს, რომ ვერავინ ვერ თქვას, რომ აი ჩვენ ლეგენდა დავკარგეთ. ბატონო თემურთან იქნება შემდეგ შეკითხვა საინტერესო. ნანახი გაქვთ ეს ფარდა? ახლა მოგვიყევით, როგორი იყო ამ ფარდის საზეიმო გახსნას ცერემონიას თუ და ისეთ რაღაცა ლეგენდაზეც ვიტყვით ორიო და სიტუაცია, იმიტომ რომ მეუცეს საუკუნეს თუ რამ დარჩებოდა ქართულ სახვით ხელოვნებაში, მონუმენტურ მხატვრობაში, თუ რამე დარჩებოდა უმაღლესი რანგის, ეს იქნებოდა ეს ფარდა. სულ სამი დიდი ნამუშევარი შესრულდა იმ საუკუნეში ფაქტიურად. ერთი ბატონი სერგოს ეს ფარდა იყო და ორი მისი მოწაფეების. ერთი იყო ნიკოლოზ იგნატოვის საქართველო, რომელიც ბიჭვინთაში შესრულდა, გრანდიოზული ისა პანორამა არის და რა მდგომარეობაში არავინ არ იცის, ან არსებობს თუ არა დღეს. და მეორე ეს გახდა ლევან ცუცხირის მიერ შესრულებული სამების ტაძრის მოხატულობა, რომელიც მხოლოდ იმიტომ, რომ სიონის სამების მოხატულობა, სიონის ტაძრის მოხატულობა და მხოლოდ იმიტომ, რომ წინააღმდეგობაში მოვიდა იმ მხატვრობასთან, რომელთაც ის ადრე იყო მოხატული, საერთოდ აღარც ყურადღება აღარ მიექცა მერე და აღარც არაფერი, ჩაითვალა, რომ ესე იგი დოგმა დარღვეულია და ესე ფაქტიურად ჩვენ ვკარგავთ უნიკალურ, კიდევ უკანასკნელ უნიკალურ მოხატულობას. ეხლა რა შეიძლება ფარდას?
მისი დიდი მასშტაბებით ფარდა ფარდა იმხელავი არის რამხელაც სარკე არის მთლიანი რამხელაც სარკე იყო ოპერის თეატრის ეს დაახლოებით იყო ესე რო გითხრათ 18 12 მეტრზე ესე იგი მთლიანობაში და სულ ხელით იყო შესრულებული. ხელით, ხოლოდ ხელით. ხოლოდ ხელით არის შესრულებული. თან რომ წარმოდგენა ჰქონდეთ, შესრულებული არის, დაკიდებულზე კი არ არის შესრულებული, როცა შეიძლება. ისე იყო, ჩოკილი ხატო. ის იყო გაფენილი იატაკზე, არის ფოტოები კიდე სერგობულაძე დადის და ზევიდან მუშაობს. ზემოდან ხატავს. ხო, ზევიდან აკეთებს. ეს ისაც განსაკუთრებულია, როგორც ტექნიკა არის, ესე იგი, სწორედ ამის თქმა მინდა მე, რომ უნიკალურობა მისი იყო იმაში, რომ 18 ფენა არის, ესე იგი შესრულებული. Парда, тураме магас ქვია მრავალ ფენიანი ფერწერა. ის ფერწერა, რომელიც საუკუნების მანძილზე დაიკარგა, ამას საოცრად იტალია ფლობდა და საბერძნეთიც ფლობდა ამ ტექნიკას. ეს იყო დაკარგული ფაქტიურად, აღარავის შემოქმედებაში. აღარ გამოიყენებოდა. წარმოჩინდა და ეს ყველაფერი გააკეთა რეაბილიტირება ბატონმა სერგომ. და დაიტანა ესე იგი 18 ფენიანით ეს ფარდა. საწლის შემდეგ უნდა გაკეთებულიყო მეორე ფარდა, რომელსაც 23 ფენის გაკეთება უნდოდა. ანუ კიდევ უფრო რთულდებოდა. მეორე ფარდის პროცესში მე და ბატონი კოკაიგენატოვი ვიყავით ურთიერთობაში მასთან, იმის გამო რომ ჩვენ გვინდოდა 800 სენტები ყოფილიყავით და პროცეს შესრულებისა ფარდისა ესე იგი დავსრებოდით. Ну მოხდა ისე რომ ბატონო აი დავშა დღეს გაგუჩნდა სურვილი და გადავწყვიტეთ რომ ის ფარდა წინადადებას ვითქვით. რა გადავბრძანეთ და აი რომ შეხვიდოდით თეატრში და ეს ფარდა დაგხვდებოდა ეს იყო ვერცხლისფრად მოლივლივე რაღაც მართლა საოცრება რა ისე იმდენად დიჩტაბიშტილებას ახდენდა რომ ეს ჩაბიშტილება მე შემილია შევადა რომ მხოლოდ ერთ ჩაბიშტილებას როცა სიხშეს კაპელაში შევედი ავიხედე მაღლა და ეს ჭერი მომხდა ავში. აი ესე ხვდებოდა პირდაპირ ეს ფარდა რო შედიოდი, ესე იგი ეს ოპერის თეატრში. სხვათაშორის ფარდასა და იმ არქიტექტურას შორის დიდი განსხვავება იყო, იმიტომ რომ ის მავრიტანული არქიტექტურა შეიძლება მაინდამაინც დიდი არქიტექტურა, ნუ ჩემის გაგებით, არ არის მაინცდამაინც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო უნიკალურად განსხვავებული ბევრი სხვისაგან, ესე იგი იმ რეგიონში, რომელშიც ეს თეატრი აშენდა. მაგრამ დღეს რაც ამ თეატრში ხდება ხალხო, ეს არის ეს ჩვენ ვღებულობთ უნიკალურ თეატრში. აბსოლუტურად გამოცვლილი არის ყველაფერი, შესვლილი არის ზომებით, შესვლილი არის, ნუ ესე იგი ტექნოლოგიური მთელი პროცესები, ნუ უნიკალური. და ამის კითხავით, ეს საინტერესო ამ თეატრის ესთეტიკაში თუ ჩაეწერება ეს ფარდა. ზოგიერთ სპექტაკლზე უფრო მეც დამეჭებას დიჩტაბიშტილება ძალიან დიჩტაბიშტილება ახდენდა. ცხადია, კი, მაგრამ ამ ფარდის მერე როცა იხდებოდა იყო მხატვრობა გიორგი მესხიშვილის, იყო მხატვრობა კოკაიგენატოვის, იყო მხატვრობა ოტელოები და რა ვიცი მე, ესე იგი უდიდესი ქართული მხატვრების ნამუშევრები იყო, ასე რომ ასე დიდი მას არ ახდენდა. აი ახლა რო ეკიდო და ახლა რო შეიძლება გლეს კონტრასტი კონტრასტი ანუ დღეს რეალურად ადამიანი ტექნიკურად ვინც შეასრულებს აი დავშოთ მოვინდომეთ ამ ფარდის პირვანდელი საკითხი სხვათაშორის იყო ამის მცდელობა ესე იგი ჯუფიც კი შეესდგა მაგრამ არ გამეორდება ის ამას უნდა სერგო კოპულაც. ეს ის არის ის დოზებია, რომელსაც როგორადაც არ უნდა ეხლა ახსენა ილუტატიშვილი. ილუტატიშვილი ასისტენტი იყო მის. თეორებს აწარმოებდა და ყოველი დღე ყველაფერი აღწერილი ჰქონდა. მე არ ვიცი თქვენ მიაგენით ამას თუ არ მიაგენით. არა, ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში დამერწმუნეთ, რომ ეს არსებობს, ეს არ უნდა დაიკარგოს. ანუ სამუშაო პროცესის თეორი ნიუანსი. ვერ გაიმეორებ იმ დოზებს, რა დოზებითაც ის ამას. მე როგორც ვიცი, ბარეთის თეატრის აღდგენილ მუზეუმში ინახება ფარდის პატარა ნაწილი, რომელიც გადარჩა, რამდენად სწორია ეს ინფორმაცია. ვერ გეტყვით, მე ვიცი რომ აი სწორედ ეს მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენი ფუნქცია მომავალი თაობების წინაშე იყო ეს, რომ ჩვენ უნდა შეგვენახა სრული საარქივო მასალა, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, აი ახლა წინაგანაც პლასტიკური ქირურგია ძალიან ვითარდება, ასევე ვითარდება თანამედროვე ტექნოლოგიები, რა ვიცით, რისი შესაძლებლობა იქნება.
ჩვენ უბრალოდ უნდა მოვაგროვოთ სრული მასალა. სხვათაშორის ეხლა საყურადღებო რაც არის, ჩვენ გვაქვს ვთქვათ ქობულაძისეული ფარდა, გვაქვს ქობულაძისეული ტატიშვილისეული, ასევე თქვენ ნანახი გვაქვს, არსებობს მისი მაკეტი, რომლის ფოტო მასალა ჩვენ ძალიან კარგი გვაქვს. არსებობს ფოტოები გადაღებულები, თვითონ ფოტოები როგორ მუშაობს, კეთდება ტექნოლოგია, მონტაჟი კეთდება. თანამედროვე ტექნოლოგიები ბევრი რამის საშუალებას იძლევა, თქვენ იცით რომ არსებობს მოკეთ ძალიან წინ წაიწია თვალსაზრისით კომპიუტერულმა ტექნიკამ, ყავს საკმაოდ კარგი სპეციალისტები და მე ერთადერთი მოხარული ვარ იმითი, ყველაზე მეტად მიხარია ის, რომ აი სწორედ კულტურის სამინისტროს თანადგომით ჩვენ მოახერხეთ და ყველაფერს თავი მოუყარეთ. ერთის მხრივ ოპერაში გაკეთდა ძალიან კარგი საქმე და ოპერამ მიიღო აბსოლუტურად ახერში, ოპერა გაიხსნება ამ ფარდით. მართლა? ამ ფარდით გაიხსნება, ოღონდ ეს იქნება თანამედროვე ტექნოლოგიებით აღდგენილი და ბანერის, დიდი ბანერის დონეზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გააშღერეთ ხო ჩვენს ეთერში. ეს შოკი ის მონგულები იქნება ალბათ. იქნება ჯობდება ვარ მე ჩვენ. მე ძალიან კარგი ამის ბარში შეიძლება მიხარია რომ მე ვიცი ერთი დანამდვილებით. მე დანამდვილებით ვიცი რომ სრული საარქივო მასალა იმისათვის რომ ჩვენ გქონდეს სრული სურათი, ეს იქნება ფოტო, გრაფიკული ჩანახაზები, მაკეტი, ჩანახატები და ასე შემდეგ, ყველაფერი ეს არსებობს. ამისთვის ვინაკეთებს ახლა? ხო, დანარჩენი ახლა როგორი იქნება სახელმწიფოს გადაწყვეტილება, სამინისტროს გადაწყვეტილება, მე როგორ ვიცი, მნიშვნელოვნად გადაწყვეტილია რომ ოპერის თეატრის სცენაზე იქნება ეს ფარდა. მე ვიცი რომ ამ საკითხზე მუშაობა მიდის. ამ საკითხზე მუშაობა მიდის, ბატონი ახლა. მუშაობს ბატონი. ბატონი თემო არის ახლა ჩვენს რეალობაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხატვარი, მაგრამ მეური საინტერესო რამ იცის აქედან გამდინარე. მე არ გაუსწრებ მოვლენებს წინ, ერთადერთი ვიტყვი რომ ვერავინ ვერ მოგვედავება იმ თვალსაზრისით რომ რეალობასთან 99% ჩვენ შეგვიძლია მიუახლოვდეთ ისეთია საარქივო მასალა. ამოცანა იყო უბრალოდ იმ ემოციის გამეორება, რაც კი ბატონო, აი ემოციაზე ვამბობ. სხვათაშორის, როდესაც ჩვენი მუზეუმის და სამინისტროს საიტზე განთავსდა ეს ფოტო, მე გამოოცა რეაქციამ, ბატონო თემო, იყო ესე იგი ხალხის უმეტესობა ითხოვდა რომ იქნება ეს აღვადგინოთ, ისევე ეს იქნება ეს რომელი ესკიზის მიხედვით მოხდება? აი ეს ესკიზი, რომელიც ჩვენს მუზეუმში და დავინახე რომ საზოგადოების სურვილი არის ძალიან დიდი ამ ლეგენდის მისამართი. ყველას უნდა ამ ლეგენდის დაბრუნება. ვნახოთ. და ასევე ის პატარა ქსოვილი, რაც მე აღნიშნე, რომელიც დაწვას გადაურჩა ხანძრის დროს 1973. ზუსტად არის ოპერის მუზეუმში შენახული პატარა ესკიზი. ისიც შეიძლება ბუნებრივია რესტავრატორს დაეხმაროს. ბატონო თემო, გითხარით, ვინ დაიწყო ანუ ეს აღდგენითი სამუშაოები და ვინ იმუშავებს? Ну, говори да, говори. Ари Калбатონი, რომელიც ამას ყველაფერს კომპიუტერული ესე იგი საშუალებებით. ხო, ნანა იაშვილი. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ხატვარიც და საინტერესო გრაფიკოსიც, ესე იგი, რომელიც ამას კომპიუტერული გრაფიკა იყო. კომპიუტერული გრაფიკა, ხო, კომპიუტერული გრაფიკის დონეზე ამას აკეთებს. როცა ვიზუალურად შეგვეძლო ეს პროცესი დამთავრდება. ეს ეს პროცესი დამთავრდება როგორც გრაფიკული, ასევე ფერის შეყვანას და ყველაფერი. არის კომისია, არის მხატვრები, რომლებიც შემოვლენ და იტყვიან და რა როგორ და სად მოაკლეს, სად მიემატო, სად არა და საბოლოო ვერსიაზე რა შეთანხმდეს? ავსტრიაში მიმდინარეობს გერმანიაში. აა, შემდეგ მიდის გერმანიაში. გერმანიაში მიდის. მე ეს იბეჭდება. იბეჭდება ეს ეს ყველა თეატრში ახლა ფაქტიურად ასეთი ბარდებია. არა, ბატონო თემო, აბსოლუტურად მართ. თქვენ არ ფიქრობთ რომ სოფლიოს წამყვან თეატრებში, როგორც არის ვენის ოპერა, ასე შემდეგ, ყველგან არის თანამედროვე ტექნოლოგიებით, ანუ ეს იძლევა საშუალებას დაიბეჭდოთ ისეთი მაღალი ტექნოლოგიებით, რომ შეიქმნას ფერწერული ტილოს შთაბეჭდილება. აქედან გამომდინარე, ხო გეუბნებით, მე ხა ჩემს კომპეტენციის ფარგლებს ვერ გავწდები როგორც მუზეუმის დირექტორი. მე მევალებოდა რომ ისევ სამინისტროს და სრული ინფორმაცია მოგვეგროვებინა. ჩვენ მოვაგროვეთ, არის მხატვართა ძალიან სერიოზული ჯგუფი, არის საოცრად კომპეტენტური. არის სახელმწიფოს ნება. არის საოცრად კომპეტენტური სამინისტრო, რომელმაც ეს საკითხი ეხა მიდის ამის ყველაფერს აწონვა, შეჯერება, პროფესიონალებთან ამაზე მოთათბირება, საარქივო მასალის და კომპეტენციის ფარგლებში ვერ ამბობ, მაგრამ რომ არა მინისტრი შეიძლება ეს არ ყოფილიყო. კი, ეს ნამდვილად ასეა. ასეა ეს არის. ეს ძალიან
საინტერესო კიდევ უფრო გააჩუქა საინტერესო ფილმის ოპერის გახსნის დღეს მოლოდინს ასე პოლიტიკური ნება იმის მე ვიტყვი რომ ყველაზე სრულ ინფორმაციას მაინც ჩვენი მინისტრი მოგაწვდით იმიტომ რომ ყველა ძირითადი ინფორმაცია მის ხელშია თავმოყრილი ის ხელმძღვანელობს ყველა ამ პროცესს და ნახოთ ინტერვიუ აუცილებლად ეს ისეთი ინფორმაცია გააჟღერეთ ახლა თქვენ და მე სანამ ამ ინფორმაციას იტყოდით ვიკითხე კიდევაც ხომ რესტავრაცია ტარდება ოპერის თეატრის ხომ არ შეიძლება რომ ეს ფარდა კვლავ დაუბრუნდეს მის პირვანდელ ადგილს და ეს ისეთი ემოციური იქნება რომ მე მგონი შეიძლება ადამიანი ოპერის დიდი მოყვარული და არც მხატვრობის და ფერწერის არ იყოს მაგრამ ყოველას ემოციური მომენტია მე არ ვიცი რამდენად მართალია ბატონ თემოს ეცოდი მაგრამ იმდროინდელ პრესაში წავიკითხე რომ ეს იგი ოპერის თეატრში სპექტაკლის დაწყებამდე ნახევარი საათით ადრე მიდიოდნენ რომ ფარდა ენა ასე იყო და ეს ემოცია და ჩამოშვი იც როგორ არის სენასა და დარბას ესე იგი ხანძარ საწინააღმდეგო კინის ფარდა ყოფს და ეს კინის ფარდა რომ არ ყოფილიყო ამიტომაც მოიხატა ის ელემენტარულად და ამიტომ ყოველი სპექტაკლის დაწყების წინ ანდა რომ თავდება სპექტაკლი ეს ფარდა ეშვებოდა და ამ მაგის წინ ეშვებოდა სერგო ხობულაძის ეს ფარდა ასე რომ სპექტაკლამდე კლიანატ ეს ფარდა იყო, ესე იგი ურთიერთობაში გარემოსთან ერთად. და სპექტაკლის მერეც იგივე ფარდა გადმოცემით ვიცით, რომ ამ გახსნის ფარდის გახსნის ცერემონიალი იყო დაუვიწყარი შემთხვევით ხომ არ დაესწარი. არა, ყველა კი ცხადია, ნუ ერთ-ერთი სპექტაკლი იყო, ესეთი ოფიციალური პირდაპირი გახსნა არ ქონია ასეთი, ასეთი წარდგენა არ ყოფილა. წარდგენა არ იყო ასეთი. ნუ ერთ-ერთი სპექტაკლის დღეს და ასეთი ფორმა არ არსებობდა, უბრალოდ მაშინ წარდგენების ასეთი ფორმა არ არსებობდა, მაგრამ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს ფარდა პირველად წარსგებოდა მაყურებლის წინაშე. რა რეაქცია იქნებოდა, როგორი ეს ყველაფერი ამაზე იყო დამოკიდებული, მაგრამ ფაქტიურად ესე იგი მისი გამოჩენის შემდეგ არამ თუ სპექტაკლი, არამედ არც ერთი მოსაწვევი, არც ემბლემა თეატრის, არაფერი თუ კი რამე იყო თეატრთან დაკავშირებული ამ იმ დეტალის გარეშე ის მუსიკოსი ლირიკი ხალილი რომელიც გამოსახული იყო ფერდა. არაფერი არ არსებობდა ელემენტარულად. მე ბატონმა რა ის იმდენად დიდი შემო მოქმედებითი დონით შესრულებული ესე იგი ნაწარმოები. გიორგი რაღაც დამატება გქონდა. ბატონმა რადიშთოვი ამითხა ერთ-ერთმა სერგო ხობულაძის მოსწავლემ რომ ხო, აი რადიში შეიძლებოდა რომ ყოფილიყო და როგორც ბატონი თემო რო დავინახეთო ფარდაო, ნახევარი წუთიო დარბაზმა ვერ ამოისუნთქავო. აი ჩავისუნთქეთო და ამოსუნთქვა უკვე ვეღარ შეძლეთ ნახევარი წუთიგან. ხო, ვერცხლის ფერი იყო, აი ვერცხლის ფერი. აი წარმოუდგენლად ძნელად მისაღები არის. მისაღები ტონალობა. მისაღწევია, მაგრამ ეს არის მიღწეული აი მრავალფენია. რო ერთმანეთის ქვეიდან რო ამოდიან და რო არ თავდება. რო არ თავდება. იმედია ეს თანამედროვე ტექნოლოგია რომელზეც უკვე ვიშაობენ. რუსები რო იტყვიან რა, ლივლივები და კიდე ძალიან ბევრი ადამიანის სუნთქვა შეკრავს, ესე ვთქვა და ძალიან ბევრს მიიყვანს ოპერის თეატრში, ვისაც შეიძლება აქამდე ამის ინტერესი უბრალოდ არ ქონდა. მაგრამ მუზეუმს რო დაუბრუნდე, ვისაც ჯერ ფარდა არ გინახავთ, მობძანდით ესკიზის სანახავად. მე კიდე ერთ რამეს დავამატებდი, იმიძი რომ იცი რა, არ შეიძლება მარტო ამ ფარდით შემოფარგლა. ეს უნდა დარჩეს ისტორიას და ეს უნდა დარჩეს ოპერის თეატრს. მაგრამ მე ვიცი მხატვრები, რომლებიც ძალიან სერიოზულად ფიქრობენ ოპერის ფარდაზე, თანამედროვე ფარდაზე და მე მინდა რომ ეს ნამუშევრები შესრულდეს ელემენტარულად, ეს ნამუშევრები წარდგეს საზოგადოების წინაშე და არავინ არ ჩათვალოს რომ რახან ეს გაკეთდა. ამით უარს ვამბობთ წინსვლაზე, უარს ვამბობთ განვითარებაზე, უარს ვამბობთ ახალ კიდევ საინტერესო მე აქვე ვიტყვი ბატონ მურაზ მურვანიძეს აქვს საკუთარი ესკიზი ფეხის ტყაოსნის და არის ძალიან ბევრი მხატვარი ეს სულ არ გამორიცხავს იმას რომ ახალი მხატვრობა და ახალი შემოქმედება ამ თვალსაზრისით ხო რამდენი ახალი თაობა მოა ოპერის თეატრში ხო სამხატვრო ხელმძღვანელი იქნება თუ შემსრულებლები იქნება იმდენი ახალი შეიძლება გაჩნდეს მაგრამ ის სხვა აღმოჩენებიც არის არ არის მარტო ეს აღმოჩენა როგორც ვიცით ჩვენ წელს გვაქვს ჩვენი დამარსებლის დავით არსენიშვილის 100 წლის იუბილე დაბადებიდან და ძალიან სერიოზულად ვემზადები. ჩვენი მუზეუმის დამარსებელი იყო ისეთი საოცარი ადამიანი. რუბლევის მუზეუმის მაგანა. რუბლევის მუზეუმის პირველი დირექტორი და ჩვენ გვინდა რომ ეს ადამიანი ძალიან დაფასდეს. ამ ხრივაც სამინისტრომ ძალიან დაგვიჭირა მხარი, ასევე მინდა ვთქვა რომ ზრუნველთა საბჭოს თავმჯდომარე ბატონი არჩილ გელოვანი და მისი წევრი ბატონი გია ბაზღაძე არიან ძალიან აქტიური მხარდამჭერები ამ პროცესის და მე იმედი მაქვს რომ მალე მოგიპატიჟებთ დავით არსენიშვილის ძეგლის საზეიმო გახსნაზე ჩვენ
ჩვენი მუზეუმის შენობაში და მისადმი მიცხვნი უნიკალურ გამოფენაზე. ასევე მზადდება უნიკალური ხის ჭერი, რომელიც მაინტერესებს, უბრალოდ ეს უნდა მეკითხა და იქნება მოჩუქურთმებული. რა, დღეს ძალიან ბევრი მადლობა გამომივიდა სამეშტოს თვალსაზრისით, მაგრამ რეალობაა ნამდვილად. კარგი, რომ სათქმელი გაქვთ ამ დენიმე. კი, თვალსაზრისით ჩვენი მუზეუმისადმი მართლა გამორჩეული თანამდგომაა, ბატონი თემოც დამეთანხმება. ჩვენ აღვადგენთ. ცოტა უკეთესად რა ფინანსებდნენ? არა, არა, ნამდვილად არ უჩივით იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ყველა იდეა ჩვენი მხარდაჭერილია და მიმდინარეობს მე 18 საუკუნის დასასრულისა და 19 საუკუნის დასაწყისის ხისჭერის აღდგენა, რომელიც იყო მთლიანად მოჩუქურთმებული, რომელიც დაიკარგა. მისი პარალელი არის ერმიტაჟში, ერთ-ერთ დარბაზში. ჩვენ მივიღეთ საუკეთესო ფოტო მასალა და ჩვენმა სპეციალისტებმა სამინისტროს დაფინანსებით დაიწყეს მისი აღდგენა. მე პირველად ვაჟღერებ ამ ინფორმაციას, ჯერ აი აგერ ჩანს ჭერის ფრაგმენტები, ჯერ არ არის დასრულებული, მაგრამ აი სწორედ ამ ეფექტს ქმნის ახლა სერგო ვაზის ფარდასერ შევადარებ, მაგრამ რომ შეხვალთ ნამდვილად იქნება ძალიან შთამბეჭდავი. შთამბეჭდავი ეფექტი, ეს არის მთლიანად ხე უმაღლესი ხარისხის და მთლიანად არის ხელით მოჩუქურთმებული. ისეთი როგორც ეკატრება ნამდვილ ქართულ სასახლეს და სამინისტრომ დაგვიჭირა, ხა თქვენ დამეთანხმებით, რომ ამისთან დიდ პროექტს უნდა სწორედ სამინისტროს ხარდაჭერა და კიდევ ერთხელ მათ ძალიან დიდი მადლობა, რომ გვაძლევენ მუშაობისა და ჩვენი რესურსების გამოყენებას. მუზეუმის მომავალი ცხოვრებისთვის და მომავალი განვითარებისთვის. ჭერის გარდა და ქობლოცის ნახატის გარდა რას ნახავენ კიდე? ჩვენ საერთოდ ვიკვეხნით ხოლმე ამითი და ჩვენ საქართველოში გვაქვს ძალიან ბევრი მუზეუმი. თბილისში არის საქართველოს ეროვნული მნიშვნელობის მუზეუმები, ამიტომ დიდია კონკურენცია, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი სასახლე მუზეუმი თბილისში, ერთადერთი სასახლე მუზეუმი. სასახლე მუზეუმები არის წინანდალში, ასე ზუგდიდში, მაგრამ თბილისში არის ერთადერთი, ამიტომ ვისაც უნდა ნახოს თბილისელთა ძველი ყოფა, როგორ ცხოვრობდნენ გამორჩეული ქართველები სასახლეებში, როგორი იყო ჩვენი სასცენო ხელოვნების ნიმუშები და თუ გინდათ ნახოთ, სად მთავრდება სასახლე და სად იწყება მუზეუმი, უნდა მოგზანდეთ აუცილებლად ჩვენ სასახლეში. და ასევე ძალიან სასიამოვნო ახალი ინიციატივა ხელოვნების სასახლისგან მეწყვილებისთვის ფოტოსესია. იცით რა, ესეთი ლეგენდა არსებობდა, სოციალურ ეს ინფორმაციას ისე პირველად შეიძლება ჩვენთან აღმოჩნდა საარქივო მასალა, სადაც აღმოჩნდა, რომ სასახლე იყო როგორც ვერონის, აი რომეოსა და ჯულიეტას სახლი. ჯეროდას 19 საუკუნის თბილისში და ესეთ ბარათები გვაქვს, რომ თუ მოვიდოდნენ ჩვენ სასახლეში და მის ეგრეთ წოდებულ ოქროს კარებთან და გვაქვს ჩვენ ეს ოქროს კარები. საიდუმლო ოთახებიც იყო. და ოთახებიც, სადაც ნამდვილი ოქრო არის გამოყენებული, თუ იქ ფოტოგრაფიულად თავს აღიბეჭდავდნენ, ანუ ფოტოს გადაიღებდნენ, ექნებოდათ ულევი სიმდიდრე და ულევი სიყვარული. მობძანდით, აგინდათ რომ შეამოწმოთ რამდენიმე წვლილმა თქვა, რომ ამ კარებთან გადაღებულმა გამართლა, ასე რომ ყველას მოჩვენებს და ფოტოგრაფიულად აღიბეჭდეს თავისი თავი. უნდა გინდათ გათხოვდეთ მიდით. ასე რომ ვიპოვოთ მეორე ნახევარი და შემდეგ ამის ისტორიული გამოცდილება. ასეც მეორე ნახევარი არღავს, შეიძლება ამ ზღაპრულ სივრცეში იპოვოს, ასე რომ ისეთი მარტო შეგიძლიათ. ასე რომ მარტო გოგონას არ ეხება. ეს რეალურად მეორე სოციალური პროექტი, რომელიც ყველას მოერგო და ყველას მოწონს, ყველას ინტერესს აკმაყოფილებს. შესაძლოა ჩვენ არ უჩივით დამთვალიერებელს, ჩვენ ვღებულობთ ძალიან დიდ რაოდენობა დამთვალიერებელს და ნებისმიერ სურჩა, ვისაც ჯერა სიყვარულის, ვისაც მოსწონს ერთი ღამის სასახლე, ვისაც გონია და დარწმუნებულია იმაში, რომ ჩვენი ხელოვნება არის უკვდავი, აუცილებლად უნდა მოვიდეს და უნდა ნახოს ეს საქართველო. ჩვენ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იყავით და დიდი მადლობა იმ ინფორმაციისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ და მე გახარებული ვარ. კი, რომ სწორედ დიეს შუადღის მაყურებელს ჰქონდა შესაძლებლობა ეს ინფორმაცია პირველად მას. დავშვიდობოთ ჩვენ სტუმრებს, წარმატებები და ჩვენს შემდეგ ბლოკში საიმიგრაციო პოლიტიკაზე ვისაუბრებთ, დაგველოდეთ.